სახელი და მამისა და დაძისა და დაწმინდისა სულისა და ჩვენ განაცხადოს. ქრისტეს მიერ სამყარო მანო და დანო გილოცავ ცესასაო მოგვიდა ღვთისმშობლისა გილოცავ ჩვენი ტაძრის სეიმს გილოცავ ქრისტეს სამყაროს და მრევლს ამ ტაძრისა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობა განსაკუთრებული მოვლენა არის ამის შესახებ წმინდა წერილიც იუწება რომ იქნება ქალწული და ამ ქალწულმა უნდა შვას ცე ღვთის განგება და ნება იყო ყოლა წმინდა ღვთისმშობლის შობა და ისრა ის მაშინ როდესაც მერმა ინება ბერძი მშობლებისათვის მიეცა შვილი იოაკიმ და ანას რომელიც რამოდენიმე ათეული წელი იყვნენ შეურებული არ ყავდა შვილი ისინი პატიოსანი ღვთის მოწმუნე და წმინდა ცხოვრების ადამიანები იყვნენ მაგრამ მათი მთავარი მხარება შვილის არ ყოლა თითქოს სადგენი ისე აღიქმებოდა მათ მიერაც და საზოგადოების მიერაც ამიტომ ებრაელთა საზოგადოებაში მიიჩნევდნენ რომ ადამიანს შვილი არ ახავს ეს რაღაც მისი ცოდვის გამო არის მისი წინაპრების ცოდვის გამო არის და ღმერთი მასზე განრისხებულია მაგრამ იოაკიმე და ანას შემთხვევაში ამას ადგილი არ ჰქონდა იყვნენ კეთილი და პატიოსანი, ღვთის მორწმუნე, ღვთის მოშიში და წმინდა ადამიანები. იყო მათი შტო დავითისაგან და იესესაგან და ელოდებოდა მათ დიდება ამეთუ შვეს მათ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დამტევნელი დაუტევნელისა ანგელოზმა აუწყა ისე როგორც წმინდა იოანე ნათლისმცემლის ცხოვრებაში შომისად ხედავ რომ ანგელოზმა აუწყა მის მშობლებს რომ ეყოლებოდა ძე ასეთივე უწყება ჰქონდა წმინდა იოაკიმ და ანას რომ ეყოლებოდა ძე და ეყოლათ მათ ძე პროსოლად ეხოლად ასული და ეს ასული იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დედა იყო დედის მუცლიდან განკუთვნილი რათა საღვთო საიდუმლოება აღსრულებულიყო მით ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობა ბუნებრივი წესი მოხდა ქრისტეს მიერ სამყარებლად ისე როგორც იშვება ყოველი ადამიანი მამაკაცის და დედაკაცის შეერთებით მაგრამ
მაკუთხი იყო ღვთისაგან მისი შობა და ღვთის მადლი იყო ის. თავისი შობის მხრიდანვე საღვთო საიდუმლოებისათვის განკუთვნილი. ღვთისმშობლის შობის დღესასწაულს უკვე ზეიმობდნენ მეხუთე საუკუნეში ეკლესიები. წმინდა ანდრია კრიტელი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობას უწოდებს დასაწყის საღვთო საიდუმლოების აღსრულებისა. იოანე დამასკელი ბრძანებს, რომ ღვთისმშობლის შობა იყო უფლის განგებაში, რომ მას აღესრულებინა ქრისტეს შობის სამყაროს შემოქმედის კაცსათვის მოვლენის საიდუმლოება. ამიტომაც ზეიმობდა დღესასწაულს, ამიტომაც ეკლესია დღეს ხარობს და მოუწოდებს თავის შვილებს, რომ ყველა მივაპოვოთ თვალი ჩვენს ზეციურ ფარულს. განსაკუთრებულად კი ჩვენ საქართველოს, რომელიც მისი წილყვედრია, გვეხება ეს მოწოდება და მივმართოთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს შემწეობის თხოვნით, მფარველობის თხოვნით, თხოვნით, რომ მისი ფარველი კალთა არ განშორებულიყოს ჩვენი ერიდან და ჩვენი სამშობლოდან, რომ დედა ღვთისმშობელმა თავისი მადითა და წყალობით დაამშვიდოს, გაამხრიანოს და გააერთიანოს საქართველო და ქართველი ერი. ამას მევედრები ჩვენ დედა ღვთისმშობელს. ასევე დღეს არის ხსენება ორი ღირსი მამის, რომელიც ბოლო დროის პერიოდში იქნა შერაცხილი წმინდა დაში საქართველოს ეკლესიის მიერ. არქიმანდრიტების იოანესი მაისურაძის და იოანე ფხეიძისა. ამ ადამიანების ცხოვრება იყო მოწამეობა და ამსადებლობა. იმ დროს, როდესაც იდევნებოდა სარწმუნოება, იმ დროს, როდესაც ყველაფერი ინგრეოდა, რაც ეკლესიას უკავშირდებოდა, ეს ადამიანები იყვნენ ბეთანიის მონასტრის მამები. იყვნენ გაფორმებულები, როგორც მცველები ამ მონასტრის, მაგრამ ერთი დღისაც არ შეუწყვეტიათ მათ ლოცვა და ღვთისმსახურება. მათ გამოიარეს დევნა. იყვნენ გამოდევნილი ჯერ ათონის მთიდან, ათონის მთაზე მყოფ ქართველებთან ერთად. შემდგომ თავიანთ სამშობლოში ყველანაირი შევიწროება, შეურაცხყოფა და სამხრეთ სიკვდილისა. მაგრამ
მიუხედავად ყოველივესი მათ ერთგულად აღასრულეს თავიანთი ამქვეყნიერი ცხოვრება ღვთის მიმართ, სამონაზნო მცნებების მიმართ, მოყვასის მიმართ და ღვთის წინაშე პირნათლად წარდგნენ. მათი წმინდა და ამსარებელი ცხოვრების გამო საქართველოს ეკლესიამ შერაცხა ეს ორი მამა წმინდანთა დაში. ერთ-ერთის ცხოვრებაში ჩვენ ვკითხულობთ, ის იყო ბეთანიის მონასტერში და ღამით მოვიდნენ მასთან ახალგაზრდა კომკავშირელები ბოლშევიკები. გამოიყვანეს და უთხრეს, რომ შენ ხარ გამოძახებული კომისართან და უნდა ჩაგიყვანოთ ჩვენ ქალაქში. მამა იოანემ მათი სიტყვა მოისმინა, დაიჯერა და გაყვა მას. და როდესაც შევიდნენ ტყეში, ორნი იყვნენ, ერთი წირმიდიოდა, მეორე უკა. იმან ვინც უკა მოდიოდა, ამოიღო იარაღი, დაადო მას თავზე და გაისროლა. რა თქმა უნდა, მამა იოანე დაეცა და ის იქვე ხელში ჩააგდეს ამ ორმა ადამიანმა. მაგრამ ღვთის განგება მინება, რომ ცოცხალი გადარჩენილიყო, მიუხედავად ამ მძიმე ჭრილობისა, მეტმა გადაარჩინა მამა იოანე და კიდევაც გამკურნა და ის კიდე ბევრი წელი ემსახურა ღმერთს და ადამიანს და საქართველოს ეკლესიას. და როდესაც უსმენთ ჩვენ ამ ისტორიას, გონია რომ ეს რაღაც ისეთი ძველ დროს ჩადენილი დანაშაული და არა ადამიანობა არის. როგორ შეიძლება ადამიანს მისი დანაშაულის გარკვევის გარეშე მოტყუები, რომელიც წინააღმდეგობას არ გიწევს, ისეთ ადამიანს მუხანათურად ასე და გამეტებით ესროლო? თითქოს ეს რაღაც ძველ წარსულ ცხოვრებას ჩაბარდა, რომელიც არ უნდა განმეორდეს არასოდეს. ეს არა ადამიანობა. მაგრამ ბოლო დროის მოვლენებმა, რომელიც მოხდა საქართველოს ციხეებში, გვაჩვენა, რომ სამწუხარო ჩვენშიც ყოფილა მსგავსი ქმედებები. ადამიანი არის შექმნილი ღვთის ხატად და მსგავსი. ნებისმიერი ქმედება მის წინააღმდეგ, მისი სიცოცხლის, მისი პატივის, ღირსების ხელყოფა ღვთის წინაშე დაუსჯელად არ დარჩება. ადამიანი ძვირფასია უფლის თვალში. ადამიანისათვის შექმნა ღმერთმა სამყარო. მაგრამ
თავად ადამიანებმა სამყარო გავყვენი, სამყარო დავაგვიეთ, საკუთარი თავი ღმერთს დავაშორეთ და ეშმაკის სათამაშოებად ვიქეცით. ყველა ვინც ცოდვას ჩადის, ეშმაკის ნებას ასრულებს და არა ღვთისა. და ურწმუნოებას მოაქვს, რომ ადამიანი შორდება ღმერთს და კარგავს თავის სახეს და იქცევა ხეცად. და უფრო მეტიც, არათუ ხეცად, შეიძლება ეშმაკსაც დაემსგავსოს. თავისი არაადამიანობით, თავისი სხვაობით გადაცილებული მრისხანები, სიძულვილი, ბოროტები. ამიტომაც ქრისტეს მიერ საყვარელმა ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი უკმაყოფილება, ჩვენი განკითხვა პირველ რიგში უნდა ეხებოდეს ცოდვას, ეხებოდეს უღმერთოებას. ამ დღეების ფაქტებმა ყველა აღაშფოთა და არა აქვს მნიშვნელობა პოზიცია თუ ოპოზიცია. ბევრი ადამიანი ვიცი მეპირადად ორივე მხრიდან აღშფოთებული და რომელიც ამარა ადამიანობას გმობს და მისთვის მიუღებელია. და ბუნებრივი არის და აბსოლუტურად გამართლებული ეს აღშფოთება, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს აღშფოთება უნდა მიმართული იყოს უპირველეს ყოვლისა ცოდვისაკენ, უღმერთოებისაკენ, სიძულვილისაკენ. და როდესაც აღმოიქვრება ჩვენში, ჩვენ საზოგადოებაში სიძულვილი, ცოდვა და ბოროტება, მაშინ ერთი მეორეს ასეთ რაღაცას არ გაუკეთებთ არასოდეს. არ ვიზამ, იმიტომ რომ ადამიანში ყოველთვის დავინახავთ ღვთის ხატებას და მსგავსებას. მთელი საქართველო უნდა მოექცეს ღვთისაკენ, გულით უნდა მოექცეს და არა მხოლოდ ბაგეებით, არა მხოლოდ გარემოა, არამედ თავისი გონებით, სულითა და გულით. და მაშინ აღმოიქვრება ბოროტება, აღმოიქვრება სიძულვილი. არ შეიძლება საზოგადოებაში, რომელშიც არის სიძულვილი, ბოროტება და ცოდვა და აღვირახსნილობა როგორც ნორმა მიღებული, არ შეიძლება ამ საზოგადოებაში იყოს ბედნიერება.
ამიტომაც ქრისტეს მიერ სამყარო უპირველეს ყოვლისა შენდობა ცხოვრ ღმერთს. იმიტომ რომ სამწუხარო ის ადამიანები ჩვენი საზოგადოების წევრები არიან. იმიტომაც რომ ვერ შევძელი მათი გაზრდა, ვერ შევძელი რომ შთაგონებინა მათთვის, რომ ეს არა ადამიანობა არის და არ შეიძლება ასეთი მოპყრობა მეორე კაცსა. და არავის ცოდვა არ შერჩება. ნათქვამია წმინდა წერილში: ქვის მსროლელს ქვა დაუბრუნდებაო, ორმოს გამხრელი თავად ჩავარდებაო. და ამბობს ძველი ქართული ლექსი: უსამართლობით ქვეყანა არ არის მოუჭამია, და ვისაც კი მოუჭამია, ბოლოს შეუსვამს შამია. ღვთის შიში უნდა გქონდეს ქრისტეს მიერ საყვარელმა, და უნდა გვახსოვდეს, რომ ამ ქვეყანას ცუდის ოქროს ყველანი დავემშვიდობებით ჩვენ და წავდებით ღვთის წინაშე, და იქ გველოდება მარადისობა, გველოდება ღვთის სამჯავრო, გველოდება ან სიხარული, ან დიდი უხარული. დღეს ჩვენ შემოვივით ქალაქს, ამ ხატს, ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის საფარველის ხატს შემოვატარებთ. თხოვთ უფალს, რომ მან დაალოცოს ჩვენი ქალაქი, დედა ღვთისმშობელმა დაიფაროს, რომ მოგცეს ჩვენ მშვიდობა, მოგცეს ურთიერთპატივისცემა და სიყვარული, გულწრფელი და არა მოჩვენებითი. და თხოვთ დედა ღვთისმშობელს, რომ გაერთიანდეს ქართველი ერი ღვთისაგან მიმავალ გზაზე, და ეს გაერთიანება იქნება საწინდარი საქართველოს გაერთიანების და საქართველოს ბედნიერების. ერთმა დაგლოცო ქრისტეს მიერ საყვარო. დღეს ვიცით, რომ ტაძარში არიან ახალგაზრდობა, რომელიც მონაწილეობას მიიღებს სამსვნელობაში, არიან პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, და მინდა ვთქვა, რომ ჩვენ არანაირი პოლიტიკური დროშის ქვეშ კი არ უნდა გავერთიანდეთ. ყველას გვაქვს, რა თქმა უნდა, პოლიტიკური პირადი შეხედულების და მწამსის ფონის უფლება, და ამ მწამ ჩვენ გამოხატავ არჩევნებისას. მაგრამ ჩვენი ყველაზე დიდი გაერთიანება უნდა მოხდეს ეკლესიის გუმბათქვეშ.
უნდა მოხდეს ღვთის წმენი და ჩვენი ქვეყნის სიყვარული. და ალბათ ვინც ამას არ მოინდომებს, ის თავად საკუთარ თავს დააყენებს ქართველთა ერთობის გარეშე, მიღმა ამ ერთობისა. ამიტომაც დღეს ყველანი ერთად წავდგეთ ღვთის წინაშე და ყველამ ერთად მხოლოდ უფალს საქართველოს და ქართველი ერის ერთობა, მთლიანობა და ბედნიერება. მერთმა მრავალს დაგასწროთ ქრისტეს მიერ სამყარო, ღვთის მადლი და წყალობა იყოს თქვენთან და სრულიად საქართველოსთან, აწ და მარადის და უკუნეთი უკუნისამდე. ამინ.